გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერიკლი და ხდება რაღაცა უცნაური. რა უცნაური თქვენ მკითხავთ და იმაშია საქმე, რომ შევედი YouTube-ზე და ჩავშთე მიკაძენის არხი, ვინ შექმნა თამაში სპაგეთზე 3D-ში და იცი რა აღმოვაჩინე? სადაც ამბობდა რომ ანტონიუ ვიღაცა რომ არის, მგონი დაიმახსოვრეთ მისი სახელი, რომ იმან მთელი ეს თამაში მისია ეხლა, მას ერგო ეს თამაში. არავინ არ იცის როგორ გამოვიდა, მგონი წაართვა, ვინც გამოიგონა ეს თამაში თვითონ, ხო და თავიდან ვიფიქრე რომ ეს უბრალოდ ხუმრობაა და სინამდვილეში არაფერი არ მოხდარა, მაგრამ ერთი რაღაცა, მე შევდივარ Google Play-ში რომ შევამოწმო მართალია ეს თუ არა, შევდივარ ვკრებ თამაში სპაგეთზე და რას ხედავ აქა? აქ რა წერია? თამაში ანტონიუზე. აი რა არის ეს? ესე იგი მართალი აღმოჩნდა? შეხედე, მაგ თამაშის ავატარს რა დაემართა? იმ ანტონიუს სახეა. ეხლა და უბრალოდ შეხედე, თუ სკრინშოტებში ჩანს მარტო ანტონიუ. და თქვენ შეხედეთ, აპისანი შეიცვალა. აი ეგ რაღაცა. მოკლედ, სახელიც კი შეიცვალა, ანტონიუს თამაში ჰქვია ახლა. თქვენ უბრალოდ შეხედეთ რა, აი რა არის ეს? ანტონიუ გეიმ, აი რა ვთქვა მაგაზე? არც კი ვიცი. და მაგრამ რომ ზოგადად რომ შევდივართ თამაში, არაფერი არ შეიცვალა. ხო, თვითონ თამაში არაფერი არ შეცვლილა, მაგრამ თვითონ აი მაგ თამაშის ავატარს რა ჭირს, არ ვიცი რა. ხო, მეგობრებო, თქვენ ალბათ იტყვით რომ მერე რა მარტო ავატარი შეიცვალა და მერე რა ეს არ არის. შეიძლება მაგ თამაში უკვე აპდეიტებიც ვეღარ გამოვიდეს, განახლებები, ასე შემდეგ და მოკლედ არ მომწონს მე ეს რაღაცეები და უფრო მინდა რომ ეს თამაში ერგოს იმ შექმნელებს, რომელსაც შექმნეს საერთოდ ეს თამაში. ხო, მოკლედ, აი არ ვიცი რა. მე უკვე ჩემი პიპა-პუპა მაქვს მე-12 ლეველზე. და ახალი ნივთებიც გამეხსნა უკვე. და თუ მეგობრებო, თქვენ ჯერ კიდევ არ გიყურებიათ ჩემი ვიდეოები მაგ თამაშზე და ვიდეოში, სადაც გამოვიდა განახლება ახალი მაგ თამაში, აუცილებლად უყურეთ. ო, ხოინებს გვაძლევენ. ოპა, რამდენი გვაქვს უკვე? 4000-ზე მეტი. მაგარია და კიდევ რა გვაქვს მაღაზიაში, აბა ვნახოთ. აბა ისეთი არაფერი, ძალიან ძვირიდეს ბევრია. აბა ერთი რაღაცნაირი ოთახი არსებს, აი ეგეთი კედელი გამეხსნა მე დღეს. და ეგეთი აი სართული, იატაკი მაგ კედელს ეკუთვნის. არ ვიცი. და კიდევ საზომთროს ეგეთი მაგიდები გამეხსნა და სხვა სასამდროს ნივთები. ეგრე რაღაცნაირად მეგობრებო. და მოკლედ არ ვიცი ახლა თამაშს რა დაემართება. დარჩება ეს ანტონიუს თუ ვინ შექმნა ეს თამაში, იმას დაუბრუნებენ. მოკლედ აი არ ვიცი რა მოხდება მერე. მაგრამ ეხლა რაც არის ის არის. ხო. ეხლა მაგ თამაში სპაგეთზე კი არ ქვია, მაგ თამაშს ქვია ანტონიუ გეიმ. ხო. აი ეგრე ცუდად მოხდა ყველაფერი. კარგი მეგობრებო, მე ხა ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგავიძეთ ლაიკების დასმა და ჩემი არხის გამოწერა. და თუ რაღაც ახალი ამბავი იქნება მაგ თამაშზე,
ანუ აუცილებლად მოგიყვებით, ანუ ვიდეოს ჩავიწერ. ყველას ნახვამდის.